მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნათია კალანდაძე, თამაშის წამყვანი. დღეს თქვენთან ერთად წავუძღობი თამაშს, თქვენც რო გაგვეცნოთ, ასევე მაინტერესებს და გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება პოკერთან დაკავშირებით. გამარჯობა, მე ვარ გიგი დედალამაზიშვილი. პოკერთან შეხებას, რაც შეეხება, ძალიან მჭიდრო შეხება მქონდა ადრე, ახალგაზრდობაში. მაგრამ ბოლო წლებია, დაახლოებით 10 წელია, საერთოდ აღარ შევხებივარ და მაინტერესებს ჩემი თავის გამოცდა, იმიტომ რომ დიღმის მასივში ძალიან ცნობილი ვიყავი პოკერის თამაშით. მე ვარ ვახო ბოლოთაშვილი, ჯგუფ მგზავრების წევრი. ოღონდ იმდენი ვართ, რომ ალბათ ვერ ვცნობთ. პოკერთან შეხება მქონია, მე ვარ ნახალოვკის ღია პირველობის მეშვიდე ადგილოსანი და რავი, ბავშვობაში Sony PlayStation 1-ზე, მაშინ რა ქვია, James Bond-ში ვთამაშობდი ხოლმე Blackjacks და პოკერს. მეტი შეხება არ მქონია. გამარჯობათ, მე ვარ ია მეტრეველი, სხვა სპორტის ვარ მოთამაშე, მაგრამ ნუ რა როდის. მაგრამ პოკერში ვთამაშობდი ორჯერ, ასე ცოცხალ პოკერში და ეს ჩემი მეორე თამაში იყო საკმაოდ კარგი, მე დავიყავი მეორე ადგილი მსოფლიო ჩემპიონატის, მაგრამ ემ ჩემპიონატის მოთამაშეები იყო მხოლოდ რასად როდისის ინტელექტუალები. მაშინ ეს არაფერი ნიშნავს. სულ რაღაც. სულ რაღაც. ხო, ის ყველაზე ჭკვიანი ხალხი იქ იყო. ნუ იმ თამაშზე დავიყავი მეორე ადგილი მხოლოდ იმიტომ, რომ ადრე ჩემს ახლოს იყო გიორგი მოსიძე და ჩვენ ვქონდეთ team play. და ის დაიკავა პირველი ადგილი. რომ მეგონა უარესი რა უნდა მოხდეს, მგონა პირველ ადგილს წამყოფილა. გამარჯობა, მე ვარ ილო ბეროშვილი. ეს სათვალე იმიტომ არ მიკეთია რომ არ იაჯობ, ანუ მართლა ვფიქრობ, რომ შეიძლება დამეხმაროს. ზოგადად ჩემ ზე ამბობენ, რომ ყველაფერი ეტყობაო სახეზეო და იმედია ეხა ესე ვერ შემატყობენ რა. რაც შეეხება ჩემ კავშირს პოკერთან, უფრო ყურება. რამოდენიმეჯერ ტურნირში მაქვს მონაწილეობა მიღებული, არ მახსოვს 27 ასეზე გავედი და ონლაინშიც რაღაც პერიოდი ვთამაშობდი და ეხა დღეს ვნახოთ რა. მისურვებ წარმატებას? აუცილებლად, რა თქმა უნდა. ეგეთი საყვარელი ოპონენტები. შენი წარმატება ჩვენი წარმატებაა. შენზე უკვე სხვათა შორის უკვე ვხედავ წარწერებს მე ჟურნალში და ონლაინში, რომ ვინ აიძულებდა გიგი დედალამაზიშვილს პოკერის თამაშს 9 წლის ასაკში და რაღაც. რა ბავშვობაში პოკერს თამაშობდი ბიჭო, ისეთი დროა, ეგეთი რამე არ უნდა თქვა. არ თამაში. ბავშვობაში. ნუ 19-20 წელი ბავშვობა, ხო, კი. ყრმობა. კი, ყრმობა. მე ვარ აჩი არველაძე, პოკერს ვთამაშობ დიდი ხანია. მაგრამ დიდი ხანია არ მითამაშია. აქედან გამომდინარე, ვერ ვიტყვი, რომ კარგ ფორმაში ვარ, ყოველთვის ვთამაშობდი გასართობად, ეხლაც ვითამაშებ გართობისთვის. იმედია, კაი თამაში გამოგვიღო. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ გიორგი მოსიძე, ბატონი წამყვანი. ერთი 10 წელია პოკერი სერიოზულად არ მითამაშია, თუმცა მანამდე უფრო აქტიური ვიყავი. და გული მიგრძნობს, რომ ძალიან მხიარული თამაში იქნება და საბოლოოდ გაიმარჯვებს ყველაზე მხიარული. აქ მე და ილო ვიბრძვით. მოკლედ ძალიან მხიარული თამაშის მოლოდინში ვარ. მოგესალმებით მეგობრებო, პოკერის YouTube ლიგა დაბრუნდა. გამარჯობა, ყველას მოგესალმებით. ძალიან მაგარი შემადგენლობა სტუმრების და ჩვენც ძალიან მაგარი წამყვანები. უცვლელი წამყვანები მე ირაკლი ლეშკაშელი და ბატონი ლევან კვარაცხელია წარუძღვებით ამ ხოლო უშუალოდ პოკერის თამაშს წარუძღვება ნათია კალანდაძე. დეღეგე. ეგრეთ წოდებული დეღეგე. ვაფშეა. ხო. ბიჭო, აი, რო დავბერდები და შვილიშვილებს ვეტყვი, რომ მე გიგი დედალამაზიშვილი, ია მეტრეველი, ილო ბეროშვილი, აჩი არველაძე და გიორგი მოსიძე ვთამაშობდით პოკერს. და ნათია, მე და ნათია იყო დილერი. ხო იტყვიან რომ დაბერდა და დაყლევდა. მართალია რა ვქრე, ბოდიში გინებისთვის აღარ შევიგნები გვპირდებით. რაც შეეხება სტუმრებს, გიგი დედალამაზიშვილი, ვახო ბოლოთაშვილი, ქალბატონი ია მეტრეველი, ილო ბეროშვილი, აჩი არველაძე და გიორგი მოსიძე გვყავს. საკმაოდ მძიმე შემადგენლობა არის წარმოდგენილი. ვუსურვებ წარმატებას ყველას. მე ჩემ ფსონს ბატონ აჩი არველაძეს განვათავსებ, იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით ვიცი მისი თამაშის სქილები და ნახოთ ვადროვოთ მეგობრებს, როგორ წარმართავენ მატჩის პერიპეტიებს. ჩემთვის ძალიან თანაბარი მაგიდა არის. ნახოთ, არ ვიცი როგორ თამაშობენ რა. ცოტა ხანში გეტყვი. Call, big blind. ორნი ხართ თამაში. 1500 პოტი, flop. აჩის სიტყვა. სამი ორიანი მყავდა და ორი ხუთიანი, ანუ ფლეში. გიგის და ვახოს არასერიოზულობას მე ჩავხსნი ამ ორ მოთამაშეს ჩემი ფავორიტებიდან, ისეთი თავიდანვე, ხო? სერიოზული მიდგომით არიან. ბატონი წამყვანიც მგონია რომ ილო ბეროშვილი იქნება კარგი მოთამაშე. აი ესეთი წარმოდგენა მაქვს. ბატონი წამყვანიც ვნახავში ვიტყვი ამას. მე მგონი კარგად უნდა თამაშობდეს და ვნახოთ. მყავდა? ხო. მსმენია. Royal Flush მყავდა. ოთხიანებით და ხუთიანებით. ბიჭო, 500-ზე დავატერე შესულიყავ, დებილი. მაგაშია საქმე. შენი თამაში ვნახე წინაზე, რომლის კომენტირებაც მომიწიე და ძალიან არ გაგიმართლა მინდა. ვახო, შენი სიტყვა? არა უშავს, არა უშავს. განსასტერლები. 500-ია ქოლი, 1000 მინი წინა იყო ჩემი თამაში. შენი თამაში იყო წინა. შენც ნახავდი ჩემსას და. შენ საერთოდ არ გაგიმართლა. მე საერთოდ ლუზერი აღმოჩნდა. ძალიან ესეთი, როგორ გითხრა, აგრესიულად დაიწყე და კი, ეგ ეგ სტრატეგია მქონდა, იმიტომ რომ აქ ბოლოს ბლაინდები ისე ბიგ ბლაინდი იყავი, შეგიძლია რეიზ, შეგიძლია რა ვიცი, რაც გინდა. აა, ეხა პირველი მე ვამბობ, ხო? არა, ბოლოს სიტყვა მოვიდა ეხა შენამდე. ან ჩეკი, ან თამაშობ. თამაშობ. სამი ხარც თამაში ჩეკ, ანუ. ფლოპ. ფლოპზე დამა მოდის, რომელიც გიგის აძლევს უპირატესობას. 2200-ია პოტი. 2000. 2000 ბეთ, ვახოს სიტყვა. Fold. სასწაული კარტი მყავს, აი. ბიჭო. რეიზ 4000. არა, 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 2000 და ეხა უკეთესია. შემოსული. კი ბატონო. სონდი შემოსულია. ორი უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. Call. Turn. გიგის სიტყვა. ჩეკ. ჩეკ. ილო. მე და იყავი. River. მაინც მე მგონი მეორე. ეხა შენ უნდა თქვა. შენი სიტყვა. 5000. 5000. ბეთ. ილოს სიტყვა. ჯორი დამაყავს? ილოს სტრიტი ყავს და რეიზ 15. 15000 დაურეიზა გიგის და სტრაფი ქოლით უპასუხა გიგიმ. მე მგონი დამა მყავს რა. მე მგონი გიგი ცოტა კომბინაციებში აცდენა აქვს. აქ დამით ქოლი ძალიან სუსტი იყო. მანაც რა რივერზე ააწყო, ანუ ცოტა იყო დადებული და მაგით. მე მგონი რომ გაწვრეტილ სტრიტში ანუ ცუდი კარტი მყავდა, ხო? გადაარტყა. კაროლ ვალეტი მყავდა და ბევრ 40200 ბანკი. 2000 შემოვიდა. მე იმან გავუჩეკა. მე შემთხვევით გავუკეთე. რო არ მე გავუჩეკა პირველად. პირველად. მე მეგონა დამა მყავდა. არა, მე გავყევი რა. პროსტა ის ბევრი კუში რო დაედო ხო 5000 არა, შენ არ გაყევი, შენ გადაარტყი მაგაში. ხო და მე შემთხვევით გადავარტყი. ვიგებ. აა ხო მართლა. კი არ უნდოდა. ანუ ცუდი კარტი მყავდა ხო? ხო, ანუ მე მართალია. დამა მყავდა. ეგ არ ვიცი. ყველა ზაელოდა. თორე ამას ცოტა მეტი რო დაედო. ხო რა, აი ორი ანუ. ბლაინდები შემოდით. შეიძლება ფინტი გავუკეთე. ვახო, ბიგ ბლაინდი ხარ 500 უნდა შემოხვიდე. კი ბატონო, მე ვარ small blind-ი, ხო მართალია? კი, კი. გიგი ოთხი ვალეტი და დამა თუ მოგივიდა. მაშინ უნდა შევიდე. ეგ არის სტრიპტიზ კლუბი. მაგას კი ბატონო, მე ძალიან მიყვარდა სტრიპტიზ კლუბი. მაგ კამერაში ვამბობ, მაგრამ კაია რომ წარსულ ფორმაში თქვა. ბავშვობაში ძალიან მიყვარდა სტრიპტიზ კლუბი. Call, ილო. წყოში ვერ იტყობა ვერც ერთ ვარიანტში. Fold. აჩი. Fold. გიორგი. რამდენია? ქოლი არის მხოლოდ ერთი. 500-ია ქოლი, 1000 არის მინი. 1500 რეიზ. დავწექი. Fold. მომეწოდე კარტი. რირეიზ 5000. ო, აი ვახო უტევს რირეიზ. 5000 ჯამში. თქვენთვის ია თქვენი სიტყვა. Call 5000. ვა, ხო არ ღადავს 180 წვა. Fold. ქალბატონი ია საკმაოდ თამაში ხართ ორნი. ბაქონი გამაგდეს რა. Flop. პასიური სტრატეგიით შემოიფარგლა. ვახოს სიტყვა. ვა. 5000. 5000 ვახო. 11200 ბანკი. ტოპ ვახოს კარგი კარტი ყავს, არ ყავს ცუდი კარტი. იხვი მიუმატება? 5000 შემოვიდა ბეთი და თქვენი სიტყვა. ორნი ხართ თამაში. გაუქოლა. ხო, ხუთიანში. მესამე პარაში. გეუბნება ბანკი რამდენია რომ მაგით დათვალო რა. თერ. ყავდა ორიანი. აუჩ. ვახოს სიტყვა არის? აა, უკვე ძალიან წინაა. ქალბატონი ია. არა, არა, არა. ერთი წუთი გაქვს მოსაფიქრებელი დრო. გულსაც ელოდება. გულს ელოდება, მაგრამ ვახო იგებს. რივერ. როგორ? კაროლი ყავს. ვახოს სიტყვა, ჩეკ. ჩეკ, შოუდაუნ. მე მგონი შენ ცოტა აცდენა გაქვს კომბინაციებში ჩემო ლევან. არა, არა, ვერ ხუთიანი. ვახომ გაიმარჯვა. თვალებში მაქვს აცდენა. ცოტა. არა, მეუბნებოდი ერთ წყვილს არ ენდოო, კაცო. არ სვენდე. შენ ეხლა თუს ხუთიანზე უკეთესი კარტი არ გყავდა. თუს რვიანი მყავდა. ხო. 22200. საკმაოდ დიდი პოტები არის. არა, ეს ერთი ის არის. ხო, ვთქვით, Big Blind-ი ვინც არის, ზუსტად იგივე რაოდენობის შემოდის ანტეს, ანუ ჯამში 1000. Big Blind-ი ხო არის 500, პლუს 500 ანტე. 500 არის ქოლი და 1000 იქნება მინი რეიზი. Raise 1500, fold, გიორგის სიტყვაა. წინასწარი ფოლდი არ გამიკეთო. გიორგიმ კაროლ ვალეტი ესე დაყარა, საკმაოდ სხვა პოზიციის გამო. Call 1500. არ უნდოდა რომ შესულიყო რა. Call. Call. Flop. არა, ილოზე უკეთესი პოზიცია ქონდა. Call. გამართლებული იყო ამ არა, ჩეკ, sorry. Check, check. ჩეკ, ჩოკენ. ინგლისური არ ვიცი რა მე, ბერძნულენოვანი ვარ. ჩოკენ. 5000 არის ბანკი. 1500 bet. სიტყვა. 1500 call. Call 1500, იას ოი, სიტყვა. ბოდიში ქალბატონო ია. ალბათ fold. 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 თამაში ხართ ორნი. მე და ღამე, მე და ღამე. Turn. ვახოს სიტყვა. Check. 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 Check, check. River. Oh. ვახო ცდილობს ილოს პაროდიის გაკეთებას. 10,000. 10,000-იო? ილო ჩაფიქრდა. ქოლს აპირებს კაცო? მე არ ვიტყვები თან ხო იცი მართალი კაცი ვარ. კაროლი იყოს. იმორჩიელი ხა დაიჭირა კაროლი თუ არა? 8000-ია პოტი. მგონია რომ დაიჭირა. განახებთ ან კარს თუ გინდა. რომ მოვრჩებით. Call. Call, showdown. ქოლით უპასუხა ილომ მესამე პარი ძალიან სუსტი ქოლია, აი არ ვიცი. აა, დამა. შენ რას ფიქრობ? აი აქ რა უნდა იფიქრო, რომ რას უგებ? მარტო ბლეფს უგებ აქ რეალურად. თუმცა ხო, ნუ ბევრი არ შევიდა. თუმცა ეგონა რომ იბლეფ. თანხა არ გაწირა რა. ბლაინდები გაიზარდა. ქალბატონო ნათი რამდენი ხანია ამ საქმეს აკეთებთ? ხანია. ქალბატონო ნათია რამდენი ხანია? ხანია, რამდენი ხანია? ძველ თბილისში. ძალიან მაგარი ადამიანი. ადამიანი. კაი ხანია. ადამიანი. კაი. ძალიან დიდი ხანია ხო იცი? გიორგის სიტყვა. აუ რა, სულ ერთი და იგივე კარტი მოდის. ქალბატონო ნათია, ეს არ შეიძლება. 1800. 600 არის ქოლი. 1200 მინი რეიზ. 1800 ვთქვი. კი ბატონო, 1800 რეიზ. არავითარ შემთხვევაში მე. Fold, fold. ეგ არასახდელი აი შემდეგ სვლაზე. Fold. Fold. ილო. მე თუ 10-იან Small blind-ი ხარ? გთხოვ მე. მე შემოვდივარ. 1500 უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. კარგი, კარგი, დავაკლეთ. ეგ დაბალი შანსია. ეგ არ მოვიდა რო არ მოვიდა. Fold. თამაში ხართ ორნი. Flop. ილოს სიტყვა. სწორი ყოფილა. Check. Check. სამნახევარი. 3500 bet. ოპა. American Airlines ყავს? აუ. 4800 არის პოტი, სამნახევარია ბეთი და ილოს სიტყვა. ორ დამას უგებ? აჩიმ დაინახა ბატონი წამყვანის კარტი თუ? ნა იცი 500 წესია. ვარაუდობს რომ დამები ყავს. აქედან რომ ქნა. Call. ილოს სიტყვა. Check. 5. 5000 bet. Fold. რამდენ შემოდივარ? 600 და პლუს 600 ანტე. 300, 600. მე მოვრჩი ხო ყველაფერს? დღე გადავიხადე ჩემ. ბუღალტერია რაღაც. აქ ტრეშ თოქინგი მოსულა? ხო, მაგრამ ტრეშ თოქავო? 600 ბანკში უნდა წავიღო. აა, ანტე ბატონო, ხო? კი ბატონო. ანტე ბატონო. 600 საკმაოდ ცუდი კარტები დაურიგდათ ამ ჰენდში მოთამაშეებს. მეგობრებო, ვინც პრემიერას უყურებთ, განსაკუთრებით მათ მოგიწოდებთ, რომ დაალაიქოთ სტრიმი, გამოიწეროთ არხი. სულ რაღაც ამ დროის მონაცემებით 400 გამომწერი გვაქვს, 100 000. რაღაცზე წეიღე. არც კი. კი ბატონო, კი ბატონო. ავიდეთ ასე და 400 გამომწერია შევა უკვე ასულებიც ვართ. ამ ვიდეოს დადების პერიოდში შეიძლება. გამანებეთ თავი. ჩეკი ქვია მაგას. ჩეკი. ჩეკ, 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 ილო. ეგ ძალიან ცოტაა. მინიმუმ 600 უნდა იყოს. იმენა ხურდებს ხო ეს. 960-დან. აა, ხელი 5000. ლურჯია 5000. 5000 ბეთ, გიორგის სიტყვა. მოედო. Fold. ნუ ვინმე მოედებოდა. გიგის სიტყვა fold. 15000. 15? ასე იძახე მეგობრებო, საკმაოდ აგრესიული. არა მგონია რომ. ვახო. 15 ქოლი. ვახო, ვახო, ვახო. გული დამწყდა. ვაი, ვაი, ვაი. ვახოს სიტყვა. აქ ვახო არ აპირებს გაჩერებას. 5000. რვიანი ბეთს კი ბრალ. ასე იძახი, ძალიან აგრესიული ბეთი. ანუ ვერანაირად ვერაფრით ვერ იგებ. 5 15 ქოლ. Call. აუტი არ აქვს. დამაში River. არ დაწვევი. ვახოს სიტყვა. Check. Так. დამაყავს ბიჭო. თამას 2. აბა რაში უნდა უტევდეს? 10,000. აი, value bet-ი. და ეგ რო გაიგო, უნდა გაუთანაბრო. Call. და short stack-ი დარჩა ვახო. Showdown, გახსენით კარტები. ჯერ ილო ხსნის. და აგრესორი ხსნის. შენ და მას. Full house. ისე ვალეტი მყავდა. ისე დაიძახა. Full house-ი. მე მგონა ტუზებში წააგო. მაქსიმუმ რამდენზე გამოყვებოდი? all-ინზეც გამოყვებოდი. All-ინზეც? მაგაში შეჭე. გავრისხავდი რა. შენ რო გეთქვა all-ინი და რაღაცა პარაშუტით არის მოსული. Small blind-ი შემოდი 400. all-ინს რანაირად შემოდი. ვალეტის დამასხველი მყავდა რა. ვალეტ ხუთიანში რანაირად შემოდი. შენ კიდევ სამიანს დაგეცადა. ხო. მაგრამ ვალეტ ხუთიანში რანაირად უნდა ჯერ ორი წყვილი მყავდა ეგ პირველები და მე მგონი ვახო პირველი დაგვემშვიდობება ისეთი სტეკით დარჩა. რა კარტი მყავს? მაგარი. ილო 800-ია, ქოლი 1600 იქნება მინი რეიზი. ერთი ფერის მაგარი. მე ვინ ვარ, ბლაინდი ვარ? აა არა, ხო, всё. წინა ხელში ვარ ჩერჩანილი. Call. აჩის სიტყვა call, გიორგი. შემდეგ სეზონში მაგიდებიც სხვანაირად დალაგდება, ჩვენ რო გავიცნობთ უკვე კი, შემდეგ სეზონში ბევრად უფრო საინტერესო მაგიდები იქნება. ამ სეზონში უკვე ეს ხო მეშვიდე მაგიდაა? კი, კონტურები გამოჩნდა. მერვე მაგიდაც იქნება. და წარმოიდგინეთ, რომ მინიმუმ 40-ზე მეტი ადამიანი გავიცანით პოკერში. ნამდვილად სახე. და ახალი სახეებიც გვეყოლება ახალ სეზონში, აუცილებლად. ახალ სეზონში კიდე დაემატება, აქედან გაიფილტრება და მთელი ამბებია რა. მეორე სეზონი იქნება ამაზე ბევრად გრანდიოზული, მეგობრებო. მინიმუმ 800 უნდა იყოს. კი, აი 1000 შემოვა. 1000 ბეტ. თქვენც დაგვიწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში აუცილებლად. ვის იხილავდით? დაგვიწერეთ კომენტარებში. Fold. ზოგიერთ ისეთ ადამიანს წერენ კომენტარებში, რომელსაც დაუკავშირით. არ არსებობს ადამიანი, ვისაც არ დაუკავშირდით. ვინც დაწერეთ თქვენ? ყველას დაუკავშირით და ზოგი ახლა არ გვინდა დასახელება, ზოგიერთი არის უარზე, ზოგი ზოგს რაღაც მიზეზი აქვს, ხო, ასე შემდეგ რა. თორე ჩვენ არავის არ ვლოკავთ, ასე ვთქვათ. ყველა ჩვენი კარი ყველასთვის ხსნილია. კი. აქ ფოლდია. Call, მეც call. All in call, გიგი. Fold, მომაწოდე კარტი. Showdown კარტები გახსენით, ვალეტ ცხრიანი. ფლეში. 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 გავაგე? გაგიჟდება ეხლა აი რას იძახი? აუ, აი სად დაждაც გული რაღაც ცხრიან გული. აი ვალეტ ის რო ყოლოდა რვიან ის. მოკლედ ბევრად მეტი აქვს. აღარ ვიცი. აი. ვალეტი რო დამჯდა 68700 პოტში. აფსუს. ვახო, რას უსურვებდი ამ პროექტს და რამდენად კმაყოფილი ხარ პატარა შეჯამება. ძალიან კმაყოფილი ვარ იუთუბერებთან რომ მოგეწვიეთ, უფრო კმაყოფილი ვიქნებოდი პროფესიონალებთან რომ მომიწვიეთ, ცოტა გულდაწყვეტილი ვარ, მაგრამ აი შემდეგში აი ბასტო და ეგეთები უცოდინრები რო იქნებიან, დამიძახეთ, ძალიან ვისიამოვნებ. ბასტოს რას ერჩის არ ვიცი. ხახთან აღარ დამიძახოთ თუ შეიძლება. მაგრამ გავერთეთ და წარმატებას ვუსურვებ. გიგი დედალამაზი რომელიც ასევე გარტყმაში არ არის და ყველაფერი ვეცადე რომ გიგი არ ყოფილიყო პირველი ვინც გავარდებოდა მაგიდიდან. ქიმიური ზმები არის. მადლობა და წარმატებები ამ პროექტს და ძალიან მომწონს. მამანი ჯიგარი ხარ. გაიხარე ვახო. სტეკებში რა ხდება ეხლა? სტეკებს გადავხედოთ. გიგის 45000, იას ქალბატონს 40000. ილოს 89, აჩის 85 და გიორგის 41000. საოცნებო სტეკი ქონია გიორგის. კი, მაგრამ ნუ ჯერჯერობით მაინც 800-ია ქოლი, 1600 მინი რეიზი. 100. Fold, გიორგი, fold. გიგი. რამდენიმე ჩამოვიდა. 800 არის ქოლი, 1600 მინი რეიზი. იყოს 1600. მინი რეიზ 1600, იას სიტყვა. Fold. ილო. რამდენი უნდა დავამატო? 800 ზემოდან. აა, ხო ჩამოვედი უკვე 800. აა. Flop. ილოს სიტყვა. თამაში ხართ ორნი. 4400 არის ბანკი, 5000 ბეთ. 10. გიგის სიტყვა, რეიზ 10. 5 უნდა დავამატო ქოლის შემთხვევაში. 25. ჩემი ოლინია მაშინ რა. რამდენია? 5. თუ არა, ეგრე არ არ ქნა თუ ხო. ოლინი თქვი და თქვი და всё მერე დათვლი. ოლინი. ქოლი ვარ, კი. ეგ არის, გამიხსენით კარტები. ჯერ ილო. Showdown. ტუზი მყავს რა. შვიდიანი, ტუზი. ვაიმე დედა წავაგე. ნახოთ. თერნზევე, აბა. Turn. უი, თერნზე კარავია მოვიდა. მორჩა. ტუზი შველოდა მართლა. არ შველოდა ტუზი. კი, შველოდა. იქ ვიღაც ამბობს, რომ არ შველოდა, მაგრამ შველოდა. ტუზი როგორ არ სად ხარ ვახო? ფულ ჰაუსი ყავს მაღალი, ხო? აუ, მე მეგონა რომ რაღაცა აი ორი კაროლი ან ორი ტუზი, ეხლა ორი კაროლი უფრო არა, მაგრამ ორი ტუზი მეგონა რა. პროვოკს უსურვებ განვითარებას, ძალიან მომეწონა. პირველ რიგში ძალიან საპატიო საცემო და ისეთი სასიამოვნო და ჭკვიან ადამიანებთან მომიწია თამაში და აი ეს შევატყეთ კიდევაც თამაშს. მაგრამ მე დიღმის გამოცდილება არ გაქვს. ფარხმალს არ ვყრი და ბაკუნიანში ჩამოვალ მე ჩემი გზით, ჩემი ჩამოვალ და ვიქნები ის მეცხრე მოთამაშე ბონუსად. ჩამოვალ რიკოთით. რიკოთით. წარმატებები. მადლობა თქვენც. მადლობა კარგი თამაშისთვის. აუ რა წავაგე? ეწყინა გიგი, სტეკები ვნახოთ. იას ქალბატონს 35, ილოს 140, საკმაოდ დიდი სტეკი წაუღია ილოს, აჩის 80 და გიორგის 45. გიორგის სიტყვა, 800-ია ქოლი, 1600 მინი რეიზი. ბატონმა წამყვანმა ადგილი შეიცვალა, თუმცა პოზიციურად იგივე ადგილზე დარჩა. რა კარტიც უნდა დარიგდებოდა, მაინც იგივე დადება. Fold, ილო. Call, check. თამაში ხართ ორნი. Flop. მინიმუმ 800 უნდა იყოს ბეთი. ილოს ტოპ არა ყავს. კაი კიკერით და აჩიმ ქოლით მიიღო, ნახოთ თერნზე. ილოს სიტყვა. საფლეშე გახდა ბატონი აჩი. აჩი. ვითომ მოვა ფლეში? რივერზე ვითომ? აბა. რივერ. ოი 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 ოი, აქ შეიძლება ძალიან დიდი სტეკი გათამაშდეს ილოს. ამბავი ვნახოთ. სერიოზულად. 6000 ისევ. 6000-ზე რირეიზი მოხდება სავარაუდოდ 1 20000? 15 რეიზ. 15. მინი რეიზი. ეგ არის. და ქოლით. Call, showdown. ქოლით ჯობდა. Flash. წყნარი ფლეშით. შენია. ბატონო წამყვანო. აუ. თქვენი ისტორია მოგვიყევით. არა, ისტორია. ყველაზე სახალისო მომენტი რა გქონიათ პოკერის თამაშის დროს? ერთხელ ვიჯექი და არა. ჩამეძინა. ჩამეძინა. ყველაზე მაღალი კომბინაცია რა მოგსვლიათ? არა, მაღალი ისიც მომსვლია კაცო, როიალ ფლეშიც მომსვლია. ქოლია აქეთ? რა მოკლედ მთელი ღამე ვთამაშობდით, მელიქიშვილზე იყო პოკერ კლუბი რა და სამეგობრო რა ჩვენი მოაზროვნეების და რაღაც მომენტში ჩამეძინა და ტურნირი იყო რა და რო გამომეღვიძა ჰედსაპიაო გამაღვიძეს რა და თურმე ყველა გავარდნილი იყო და მე დავრჩი ჰედსაპი. მოიგე? არა, მე წავაგე ჰედსაპი, მაგრამ რომ მე თამაშე გავარდებოდი ყველა ვარიანტში, რაღაცებს გავრისკავდი და ესე ის მიქონდათ რა ბლაინდი რა და რაღაცა დახოცეს ერთმანეთი. Big blind-ი ხარ? იმედი აქაც არ ჩაეძინება ვინმეს. იმედი აქაც ვინმეს არ ჩაეძინება. მაგარი სახალისო ისტორია. ჰედსაპზე არ გაიღვიძება. პოკერიც. Flop. აჩის იქ უნდა ყოფილიყავი ეს. იქ უნდა ყოფილიყავი. Check. გიორგი check. ია. ფრჩხილებში ეგ უნდა მივაწეროთ, იქ უნდა ყოფილიყავი. არავის არ გაეცინა ეხლა ყველა რაღაც საქმეს აკეთებს. Check. Check. River. 1000. 1000. Fold. Fold. ჩემ ტრაწიანმა რვიანმა მოიგო და. რაღაც ხალისი დაკარგა რა მაგიდამ რა. ვიხვეწები სახალისო ისტორიების მოყოლას. კაციშვილი დავიწყე მოყოლა და რაღაც არ გაგეცინათ და ხო რა გაატარა ხალხმა და კაი. არ გაგეცინათ. მაშინ კითხვას დაგისვავ თუ გინდათ პოკერიდან რასაც როდის. არ გაგეცინათ. ისა რა ქვია. რომელ კომბინაციას ქვია გერმანელი ქალწული? გერმანელი ქალწული, რა საინტერესოა. ვიცი და რომელ კომბინაციას? ხო. დამების სეტს. არა, ალბათ ეგეც ბანალური არ არა, ალბათ ხელის წვრილზე ხელის ანუ ხელის კომბინაციას გეუბნები, ხელის პირველი ორი კარტი რომ მოგდის რა. ხელის კომბინაცია ყავს გიორგის სხვათა შორის. ია, თუ იცი არ შეულოცა მე მგონი. არც მე არ ვიცი. ორი ვალეტი? აი კაკას ახსენე. 5 და 6? არა. წარმოიდგინე რა, გერმანელი ქალია არის ქალწული. ანუ სულ რას გეუბნება რა ხან ქალწულია? ყველა კაცს რას ეუბნება? უარს. როგორ გერმანულად უარი? აუ ცხრიანი ხო არ ანუ 9 9 9 9. ჩემი თქმა? კი. ცხრიანების პოკეტი. ამის კომენტატორობა რაც აი ხდება ხოლმე თქვით რომ აი ეხლა სილო ბეროშვილს გერმანული ქალწული მოუვიდა. ნახოთ როგორ გაგრძელდება. ანუ 1000 არის ქოლი, small blind-ი ხართ, 500 უნდა დაამატოთ ქოლის შემთხვევაში. 1967 წელს როცა ტეხასში პირველად მივიღე ტურნირში ორნახევარი რეიზ. ჩემ წინ იდგა დოილ ბრანსონი, რომელსაც ესეთი ცხონებული კარგი ალასა ქონდა და აი სწორედ მან მითხრა, რომ თუ როდესმე ილო ითამაშებ. ილო ვითომ შემოგთავაზებს ბატონი აჩის პაროდიას. ორნი ხართ თამაში. შეიძლება ჯი ნახავს შეიძლება. ორნახევარი ბეთ. მას. Fold. აჩის ისტორიებს ველოდებით. ვერ ეგისებით. თქვენი სიტყვა. ბატონო წამყვანო. 1000 არის ქოლი, ორი მინი რეიზი. აჩი არის Big blind-ი. ორნახევარი. ორნახევარი, raise, fold, call, fold, flop. ილოს სიტყვა არის. Check. შვიდი არის ბანკი, check, check. Check. Turn. მოსიძე. ილოს სიტყვა. წამოკიდებას ცდილობს. სამ ნახევარი, bet, fold. თუმცაღა ილოსგან წყნარი ფოლდი. არ ვიცი რას დავაკავშირებ ოღონდ, რა. რაღაცას ვეჭ. აჩი, სიტყვა. პას. Fold. თუსდამა ილოს. გიორგი. იასაც კარგი კარდი ყავს. ორნახევარი, raise, ია. კიდე უტევს ბატონი წამყვანი 10-ან 4-იანით. ილო, 1500 უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. Raise 10. 10. რეიზი შემოგთავაზა, სავარაუდოდ ვერ დაქოლავენ. ნახოთ. Fold, ია. იას ადგილას მე ვითამაშებ. ო, თუმცა ქალბატონი იაც მე მგონი თამაშს აპირებს. ისე ჩაფიქრდა. ახლა ვფიქრობ. 10000-ია ბეთი. 10000-ია ბეთი. ჯამში. Call. ითამაშა. ქოლით მიიღო და ფლოპი. ო. იას სიტყვა. ფლოპში ორმხრივი. Up and down ყავს. ბანკი. Check. Check. ილო. 15, bet. ილო უტევს. ძალიან რთული დასაყრელია. თუმცა მე დავყრიდი. სტეკი არა აქვს ქალბატონ იას. მაგრამ დაქოლა მაინც, მაგრამ რაღა დარჩა. შეტევა ჯობდა მე მგონი. მე მგონი დაგერხა ილო. მეც ეგეთი ეჭვი მაქვს. Turn. იას სიტყვა. მე მგონი ნუხი დაკარგე, იცი? ორი მაგარი 200 კილოიანი ჩეკ. კაცი ზის მანქანაში რა და ერთს ძინავს. ჩეკ. მეორე საჭესთან არის და პოლიციამ გააჩერა. გახსენეთ. თქვენია, თქვენ. What? თქვენი ჰაიში მოვიგეთ? საერთოდ არ ეგონა ალბათ ილოს რომ მოიგებ. მეთქვი ჩეკს პროსტა არ ამბობს რომ მე დავდო ბევრი. არა, აპდაუნი იყო რა და ელოდებოდა ნუ არ მოვიდა არც შვიდი. არა ხო, ეგ ბაზარი არ არის, მაგრამ მე მეგონა რომ სხვა ქეისი შიდიანი არც დამამინდოდა, ხო? მე მეგონა რომ აი ცხრიანი ყავდა. 53 ნახევარი. ხო და მოკლედ პოლიციამ გააჩერა და ეუნება რომ ჩაბერეო თუ რაღა, ნუ მოკლედ ნახ. და თან შეიხედა და იმას ძინავს რა, გვერდზე მჯდომს რა, ძალიან წონაში კაცს და საერთოდ თუ რაღაცა არ მომწონხარო, რაღაცა თვალები ამღვრეული გაქვო, კაიფში ხო არა ხართო. არაო ძმაო, რა კაიფშიო, ესო ნასვამიაო და მეო ცოტა მაქვო დალეულიო, თავბერავო თუ გინდა. არაო მეო მაგარი ნუხი მაქვო რა და უეჭველი კაიფში არისო ეგაო რა, აკიმარებს. და ამას ძინა, მე მგონი შენ ვაფშე ნუხი დაკარგეო. ვერ გამოიცანიო უთხრა. კაიფში არა ვართო ძმაო. ჩვენი ხუმრობები როგორ არ არის ასაცილო თუ რა ხდება? აი ველოდებოდი აი ამ რეპლიკას ველოდებოდი. ჩვენ ხუმრობებზე არ ეცნება ახალგაზრდობას არის. ილო? ნამდვილად. უბრალოდ ეგ სტაფი მუშაობს გამწვარებული რა. სტეკებია რომ ყველაფერს გაასწორებენ. 3000? Call 3000. Fold. ვიდეო დავალაიქოთ მეგობრებო. პირდაპირ ეთერში ვინც უყურებთ მათ. თაც მოგიწოდებთ. მერეც. მერეც ვინც უყურებთ. ასევე კომენტარებში თქვენი აზრი გაგვიზიარეთ რა ლაიქი არის მნიშვნელოვანი. რას რაღაცას უყურებ? Bet 8000-ია ბანკი. ესე იგი თქვენი სიტყვა. ნუ დაალაიქო რა. კი ბატონო. არა ნუ ეზარება ხალხს. რას შეცვლიდით გაგვიზიარეთ? ქართველები ვართ. ეგ ამბავი. აქ ფიქრის დრო რამდენი გვაქვს? ერთი წუთი. როგორც რასადროდეში. ხო რა. ოღონდ აქ მარტო ხარ. ხო. ა მეცაც გეტყვი, წინააღმდეგ ხარ სამის. ილო, სმოლი ხარ? წინააღმდეგ ხარ. ეხლა როგორ შემო 750-ია, ხო? 700 უნდა შემოხვიდე. თქვენი სიტყვა არის ბატონო წამყვანო. Fold ია. Fold ილო. 700 ზემოთ. ქოლის შემთხვევაში 800 უნდა შემოხვიდე ზემოდან, 1500-ია ქოლი. სმოლი ხარ 700. ორნი ვარ? კი, ორნი ხართ თამაშში. რეიზ 4.5 ჯამში. რამდენს უნდა შემოვიდე? 3 უნდა დავამატო. აი, ნაღულება. Call. თამაში ხართ ორნი, flop. ილოს სიტყვა. Check. Check. 10.5 ბანკი. Fold. Полторы же. მეტად. იას სიტყვა არის. ერთი ზედმეტია. არ დაგეკარგებათ. 1500 არის ქოლი, 3 მინი რეიზი. Fold, ილო. სწორი ფოლდი იყო. Fold, აჩი. ცოტა აქვს ესე სწორი იყო. ქალბატონიას ცოტა აქვს. 4.5 ჯამში. Call. 4.5 call და 7 სუითედი აკურებით. Flop. აჩი სიტყვა. ორნი ხართ თამაშში. ფაქტობრივად უშანსო ფლოპი ბატონი გიორგისთვის. 10.5-ია ბანკი. არც ერთი აგური. და დამაც რო ამოვიდეს. 12.5. ძალიან 12.5 რეიზია ბატონო წამყვანი. ოლინი აჩისგან. ვერ გაუმართ. ცუდ დროს მოინდომა ბლეფი. Fold. 12.5 მინდა. და მე მგონია რომ ორი გული ყავდა. მე მგონია რომ ორი გული ყავდა. ოლინი ორ გულში? მე მგონია რომ ნუხი დაკარგეთ. ხო, მე ეგრე მგონია. 20.5 ბანკი. არა. მთავარია მე კი არა, შენ რა გყავდათ რო გადამარტყ. მე რო სულ ვიტყუებოდე. მე შენი ბლეფი შევამოწმე და არ ბლეფობდი რა. მაგას გეუბნები, 5 მეთქო და 12. არ ბლეფობდი რა. Call. აჩი fold. ბატონო წამყვანო თქვენი სიტყვა. ნუ დავასწორე. Call 1500 big blind check. თამაში ხართ სამი. შვიდიან-ორიანი ქალბატონია. Flop. ძალიან ცოტა აქვს სტეკი. ორიანის პარა ყავს. 6 არის ბანკი, check check, ილო. Turn. თქვენი სიტყვაა. 6. 6000. All in. All in. ოპა! Fold. რამდენი აქვს მე მგონი? 3100. ძალიან ცოტა, 3100. Showdown. ძალიან ცოტა. კარტები გამიხსენით. აუ, ხო არ ღადაო. შენ რა დაყარე? არა, მე ვაგებდი იდეას, River. მაგრამ რა გააკეთე? ორიანზე. 12 და 2 ბანკი. ბატონო წამყვანო, კლუბის განახლებასთან დაკავშირებით რო გვითხრათ რამე ინფორმაცია, როდის განახლდება, დიდხნიანი პაუზა გაქვთ. ტელეპროექტს ამბობ? ხო, ნუ მიდის მუშაობა რო აი YouTube-ის დიდ ოჯახს შევუერთდეთ. ძალიან სასიამოვნოა. წარმატებას გისურვებთ. ისევე როგორც თქვენს პროექტს. დიდი მადლობა. ანუ სამი უკვე. ორი. ვახურდა call 2000 ილო. Call აჩი. Call big blind check. ყველა ხართ თამაშში. Flop. აჩის სიტყვა. Check. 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 Check, ია, check, ილო. 10 არის ბანკი, 3000 bet, fold, fold, ია, call 3000, თამაში ხართ ორნი, turn, თქვენი სიტყვა. All in. Go. 2 და 7. ქოლო, ქოლო. ორი და Showdown, 2 და 7. ერთი მწვანე. Showdown. Flash. ფლეშ. რვიანი. კი არა და რა აზრი. ხო, არა, ვალეტყვიანი მეგონა იდო უცებ. ვალეტყვიანი მეგონა. სტრიქტიც კი არა. ფლეშს არ ველოდებოდი, ხო იცი? ილო, ინფორმაცია მომივიდა, რომ YouTube-ზე აპირებ შემოსვლას. რა გეგმები გაქვს? რისგან მოგივიდა, აი. მაყურებელსაც რო გავაგეგმოთ. როგორი ეს არის გვაქვს, ხო? როგორი გაგვანდე შენი გეგმები. ჩემი აქამდე YouTube-ზე ვიყავი, რა თქმა უნდა, პოდკასტი და რაღაც იქით ერთი პროექტი იყო, მაგრამ ამჯერად უკვე ვაპირებ საკუთარი ჩენელი დაბრუნებას. ანუ პირადად ჩემი ჩენელი, სადაც იქნება რაღაცა უკვე ორ კონტენტზე უკვე იდეა მაქვს და უკვე ნუ იდეა რა, ანუ უკვე მალე გადავიღებთ და პოდკასტი დაბრუნდება და კიდე ძალიან კარგ პროექტს ვაპირებთ ერთ ძალიან საყვარელ ხალხთან ერთად, უბრალოდ ეხა არ მინდა ვთქვა, იმიტომ რომ არასწორი იქნება ჯერ მაგის დაანონსება, მაგრამ ხო YouTube-ზე მალე დაგიბრუნდებით. ინტრიგა დაგვიტოვა, ინტრიგა და წარმატებები. ნამდვილად. ყველა წურავ. ნიჭიერი კაცია ილო ძალიან და. ხო? კარტი მოდი როგორ არის? ეს არის ჩვენი შენეტანი შენს YouTube channel-ში, ხო? დონაცია, ხო? ძალიან კაია. 2000 არის big blind-ი. გრძნობ. Fold. Fold, აჩი, fold. სამი პოტი. დონაცია დაგიბრუნეთ. შენც ხო შემოდი? შენც ხო მოდიხარ YouTube-ზე. YouTube-ზე შენც ხო შემოდიხარ? ნუ აგვიანებდ ეხა ეგ ეს. ტურბიანზე იყო საუბარი. ილო ძალიან ვიცი რომ ეხა არ გინდა გადახდა, მაგრამ სხვა გზა არ ეგ ეს არ გადახდა. სხვათა შორის, აი ბევრად სასიამოვნო პროცესია, როცა აქეთ გაძლევენ ფიშკებს, რა უცნაური რამეა რა, აი რო აძლევ რაღაც სხვა სულ სხვა გრძნობაა. გიკანკალებს ხო ხელი? ხო, აი თითქოს აი როგორ ვარ ხოლმე, იცი, აი ვუპი გოლდბერგი რო არის, ხო იცი, მოჩვენებაში ეგ მათ რო ეს მას რო აი ა მათ ხო არის ხო. რო აძლევს და ესე რო ეკაჩი ხო უკან. ბატონო წამყვანო, თქვენი სიტყვა fold ია. ბატონი წამყვანი ზოგ ისეთ კარტს დაყრის ხოლმე. ალბათ პოზიციებს ელოდება, მე ეგრე ვფიქრობ. Flop. პოზიციურად თამაშობს უფრო. იას სიტყვა. ხო, პოზიციურად კი ბატონო. ჩეკ, ილო, ჩეკ, თერნ. იას სიტყვა. ჩეკ. ჩეკ, რივერ. ყველას კაროლის ეშინია. აბა ვიცი. იას სიტყვა. ესე თუ გააკეთა. All in. ექვსი არის ბანკი. გაუჭირდება ილოს დაქოლვა აქ. ნუ რას მისვენ? მანამდე რას აკაკუნებდი? ოლინი? რამდენი ოლინი? შენი სიტყვებით მერე რომ აპირებს გასწორებას. არა, არა, რატო გასწორებს? 11 არის ზუსტად. ოლინი. გაუჭირდება მაგრამ. All in call, showdown. გაქოლა, მაინც გაქოლა, რანაირად გაქოლა. ვალეტი. მე ალბათ დავყო. აი მაგის ეჭვი მქონდა ზუსტად, ან ათიანის ან ვალეტის. აა მე ეჭვი გამართლდა. რომ ხუთიანი მქონდა. ხუთიანი ორი პარა იყო? მე მომეჩვენა, ცუდად ვნახე. ამ დამპალმა კარტმა იცის მოჩვენება ხო? მეც ეგრე სათვალით წამოვედი, მეთქი რა მე ვაფშე მეგონა რომ არ მომეჩვენოს თქო. ან თორე ჩემმა თვალებმა უკვე აურიეს. 32-ია ბანკი მქონია, ხო იცი? ნუ მე მგონი რომ მესამე თამაშისთვის არც ისე ცუდი შედეგია, მაგრამ დარწმუნებული ვიყავი რომ წავაგებ და წარმატებას გისურვებთ ყველას. მადლობა. და ბატონ წამყვანს ყველაზე მეტად. ბატონ წამყვანი მოყვება მალე. სამ დიდი მადლობა. ერთი ქალი. აბა, წარმატებები უსურვებთ ქალბატონ იას. დიდებული მოაზროვნეა მისი არაერთი თამაში მაქვს დანახი. სტეკებს რაც შეეხება ილოს 156, აჩის 99 და ბატონ გიორგი წამყვანს 45000. ორი არის ქოლი, ოთხი მინი რეიზი. Fold, აჩი. Call, big blind, all in, fold. ეს ირონიული იყო თუ? ილო, big blind-ი ხარ, შემოდი. ანტეს ჩათვლით 4. 20-ს ავცდი რა. ხო არ მოჭრით რომელიმე? ფეხით რო ჭრიდე, მოვჭრიდი, მაგრამ. ილოს სიტყვა. სამი არის ქოლი, ექვსი მინი რეიზი. ქოლ, 3000, აჩი. Call, big blind check. თამაში ხართ ყველა. Flop. აჩის სიტყვაა. ჩეკ. ჩეკ. ჩეკ, ილო, 12-ია ბანკი. 6000. ქოლ 6000. ფოლდი ვითომ თუ ოლინი? რას იზავდი შენ? ფოლდ. ვალეტით. ორნი ხართ თამაში. ვერაფერს ნამდვილად. ორი კაცი ეხა ერთი ბეთავს მეორე ქოლავს. ჩეკ, ილო. ჩეკ. ფოლდი გიწევს რა. და ხუთიანი და გაბრასდა, გაბრასდა. თუ! აჩი? ჩეკ. ჩეკ, ილო. შოუდაუნ. ვალეტი დავაგდე. ტუსში წაიღო? ოლინი შედი რა იდიოტობა გავაკეთე. დამედო ბიჭო. შემოვდივარ ყველა გეტყობოდა რომ არ იყავ რა და ეხა არ ვიცი ორიანი შენ მაგრამ კარტი რო არ იყავ. რომელიღაცას კაროლი ვიფიქრე რა, ყველა უარი. იმასაც გადაუხდი, იმიტომ რომ აინც სასტრიტე რო ვიყავი. და მეთქი რომელიღაცამ კაროლი დაიჭირა. ხო და შენ ყავდა ტუზი, მე რა მეგონა იცი? რომ ის იმას ელოდებოდა. აუ რა შანსი იყო შენ მოbrunების ბიჭო. გასამაგების. რა ყავდა? ვალეტი გადავაგდე. ორმა კაცმა რო ანუ შემოვყვებოდი ბაზარი არა, მართლა მეტყვა მორგან. აუ ტელევიზორში ვინც უყურებს თუ იმაში YouTube-ზე რას დამცინიან ეხა. თქვენი სიტყვაა, ბატონო წამყვანო. წავედი. All in. Fold. აჩი? რამდენია? ეხლავე დავითვლი. აჩიმ თუ ქოლი გააკეთა. 17.5. დომინირებული ხელი იყო ნებმა გიორგის და 14.5 შედარებით მარტივად გაზრდა. თუმცა ფოლდი გადაწყვიტა. 7.5 პოტი. სახლი ძველ უბანში გახსოვთ ეგეთი სერიალი? ხო. გეშინოდათ? მე მაგრამ მეშინოდა. გახსოვს შენ? კი. ძალიან ძველია, ხო? თამილა და შენ გახსოვს? თამილა და ჟორა. ბუნდოვნად. ჩემი ბავშვობის ფობიები. ეგ არის ისა როზმარის ბავშვის სიუჟეტზეა რა, ამერიკულია რა. აჰა. ილოს სიტყვა. სამია ქოლი, 6 მინი რეიზი. ქოლ 3000, აჩი. ქოლ. ოლინი. ოლინი ბატონი წამყვანი. ოლინ. რასაც ვერ უპასუხებენ ქოლით, სადაც წეღან არ უპასუხეს. ნახოთ. არა, წეღან ისეთი კარტები არ უპასუხეს, ამ კარტებში მით უმეტეს არ უპასუხეს. ფოლდ. კი ავიდა ესე ჩვენი ფოლდები. 9000 ბანკი. ილო ხო არ მოჭრიდი? სიამოვნებით. ვინმე არის შენი საყვარელი ფავორიტი პოკერის მოთამაშე? კი, ლეო მესი. კრიშტიანო. ნეგრეანუ. მე რონალდო მიყვარდა ყველაზე მეტად. კიჭა. ოღონდ ეგ მართლა თამაშობდა ხანდახან პოკერს. თქვენი სიტყვა? Fold, ილო. Call. ესე დონ ბრანსონი კაცო, მაგრამ აღარა. არც ერთი პოკერისტის გვარი არ ვიცი. დონია. ილოს სიტყვა? მინიმუმ 3. 3000 ბეტ. Fold. 12 ბანკი. სულ რამდენი წუთი გამოდის ბოლოში და როდის გადის ტელევიზორში? საათი მინიმუმ? საათზე მეტი. აა, მაინც ანტრეც მაგაც, ხო? ხო. აჩის სიტყვა. 10 რეიზ. Fold. ილო. რამდენი დავამატო? 7? დიახ. 4.5 პოტი. ერთმანეთში უნდა ოლინი ითამაშო რა. ხო. მოკლედ 10-იან ფერში ძალიან მოწონთ დღევანდელ მოთამაშეებს. მეც მომწონს. პრიცლი. შენც ხო? კი. ჩეკ. რვიანის პარა აჩი. სასტრიტეთი ყავს ის იყოს. 15000 ბეთ. ილოს ოი, სიტყვა. ხელა ბეთია, ნახოთ. ცდილობს რომ დააწვინოს. ბეთი საკმაოდ მოზრდილია. სწორია. ჩემი აზრით. ამოწმებს ხო რა. თან ორივეს დიდი სტეკები აქვთ და ერთმანეთს უნდა შეუტიონ რეალურად. ბიჭო, პოტს მიღებდნენ. თერ. იმედია ილო რო ნახავს ამ გადაცემას არ გაბრაზდება. ჩეკ, რივერ. აქ აციც ვეღარ გადის თან. უნდა რივერზე მით უმეტეს ვეღარ გავა წესიტადში. ჩეკ. ჩეკ. აჩი. ჩეკ. შოუდაუნ. ვერ გასტრიტა ვერა. 54 როგორ შემაშინდა ჩემ. მაგრამ აი ეს ნანახი გაქვს? გასეირნება თბილისში რამდენი გაქვს ნანახი ნოველების გარო შედგება? აი გასეირნება თბილისში ნამდვილად არ მაქვს მე მგონი. ჯორჯაძის არის თუ ის? დინამოს ფანზეც რო არის ბიჭო. ხორი? ეგ რაღაც ისეთი ფილმია, გოგი გვახარიასთან ფსიქოში უნდა გადიოდეს ეს. ეგეც არის ხო. ღორი. ღორი ხო გაქვს შენ ნანახი სადღაც? ეგ სადაურია? მე ჩავერთე აქ. ფილმს ქვია ღორი, ხო? აუ რაღაცა ძალიან ჟუტკია, მაგაზე მთელი სკანდალი არის, ხო? შეხვედი შიგნით? კი. ჩვენ ხო აქვე ვართ. კი. გვერდზე ოთახში ვართ ნამდვილად. როგორ უნდა რომ შეგიტყუოს, ხედავ? შემიტყუოს. Call 4000, აჩის სიტყვა fold, big blind, check, თამაში ხართ ორნი, flop. თქვენი სიტყვაა ბატონო წამყვანო. Check, ილო. ოთხი. დაიჭერე თავის ტუზი ისე. მადლობა. არა, ტუზი არ მყავდა, მაინც მადლობა. სავარაუდოდ მაინც წინ იყავი. არა, ვერ ვედები ვერაფერს, ვერც ნაგვით ვერ ვედები, ვერც კარტით ვერ ვედები. კარტი მომიცი? მიზნით ვატირებ. ესეთ კითხვებს აღარ გისმევენ? აი შოთი რო ყოფილიყო შენთან ერთად. როგორ ფიქრობ, იგრძნობდი რა კარტი ყავს მას? აღარ? ოლინი. ტყუპების ამბავი. ხო. ოლინ ილო. ვინ არის ოლინი? აქეთ. ბატონი წამყვანი. რამდენია? 33 ჯამში. კარგი რა. Fold. 10 პოტი. სადღაც უნდა გაუვარდეს და ხო ვიცი, აი მაინდამაინც მაშინ გაუვარდება, როცა მეც კაი კარტი მეყოლება და ბოლოს ვიტყვი წინაზე მოგნამები. ჭანტურიას რო გაუკეთეს, ხო იცი გიას? მოყოლილია მგონი, სადღაც იყო რა და ეგ კაფელს თუ რაღაცას არჩევს რა და ო, თან აი ის დრო არის 105-ში რო შევარდნაძეს აკეთებდა და რაღაცა და ეხლა მაშინ ხო არ იყო იმდენი ხალხი და ტიპი ეუბნება რომ გიცანიც მაუ შევარდნაძეს რო აკეთებ, შენ გენაცვალე და ეხლა ამას გონია რომ გეტყვის რომ აი ეს მაუ ესპანური საუკეთესოა ნახევარ ფასშია ისეთი ეგ მაგას ელოდება ტიპი და ერთი წამითო გავალო და აი გონია რომ მოუტანს ეხლა მოყავს ერთი 10 ტიპი რა. მოყავს და მოიყვანა და ეუბნება და მიდი აბა. ანუ გააკეთეო რა. მოკლედ ეხლა მაგის მერე ცოტა მტკივნეული ჩვენიერი ხალხისთვის. მაგის მერე მან დაგიკრიბ რამე ქენი. კიდე არ გაეწირათ რომ მე მგონი სტუდიაში დასრე. ტროლავენ. მესამე კაცი დაიტროლა უკვე. ეს სამე ისტორია იმე რა. განიავდა. ჩავარდა. ისტორიების გავალ ეხლა მე გაუცინებ და გამოვალ. მიდი. თქვენი სიტყვა. Fold, ილო. Call. Call, check. ორნი ხართ თამაში, flop. ტყობა ეს პოკერის თამაში გართმევს რაღაც ენერგიას. ილოს კი ბატონო, ნამდვილად. ბანკი არის 12. Check. Check. Check, check. Check, check. Turn. ილო. Check. ოთხი. Call. River. ილო. Check. 10. 10000. გაფლეშა ისე. Fold. 20 ბანკი. ხალხმა დაწეროს ყველაზე მეტად კომენტარებში ვისა აქვს ყველაზე მეტად პოკერ ფეისი, ეგრეთ წოდებული და საინტერესო იქნება. მე ეხლა ყველაფერი მეტყობა ხოლმე რატომ? შენი სიტყვა არის? Fold, აჩი. Call. Call 5000. Call. All in call, showdown, კარტები გახსენით? ცალკე კარტი მაინც ხო არ ღადაობ შენ. რა არავინ არ იცის რა. საღოლ შენ ამაში რო გაღევი. არა, რატომ გადამიფარა რა, ორი ცოცხალი კარტი მაინც ყოფილიყო. მაგრამ ბატონო წამყვანო, ეხა ნახეთ ხუთიანი. Flop. შვიდი. Turn. River. მაღალი ვალეტით? მაღალი ცხრიანით. დავარჩით. მივარით. ლაბავ დაგორ მშვიდობა ბატონი წამყვანის. ძალიან კარგი მოთამაშე სხვათა შორის. კი, კარგად იბრძოლა ნამდვილად. ბატონო წამყვანო, თქვენი სიტყვა რო გვითხრათ პროექტთან დაკავშირებით, ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები შემხვდნენ. ლომივით ვიბრძოლე, მაგრამ თავს ზემოთ ძალა არ არის. პროექტი გადასარევია და ვეფხვით გავარდი. შენ შეგიძლია თქვა მერე შვილიშვილებს მოუყვე რომ აჩიკო არველაძესთან წააგე. ოღონდ არ დააკომპლექტო რაში. და დიდი მადლობა ორგანიზატორებს, მზად ვარ მომავალშიც ჩავერთო და წარმატებას ვუსურვებ ყველას ფინალში. დიდი მადლობა ბატონო წამყვანს. აბა ვნახოთ აქ რა სიტუაციაა. ო, თანაბარია. დიდი განსხვავება არაა. თანაბარი. კაი თამაში უნდა წავიდეს წესით, შევხედოთ ხო? კი ბატონო. ფინალი. ტუზათი რვიანების წინააღმდეგ, აჩის რვიანები ილოს ტუზათის წინააღმდეგ. 17.5 ჯამში. ოლინი. ოლინ. ეგრევე ვითომ ბიჭო. ო, რამხელა რისკია. ო, ლა პოლიცია. ნო. Fold. კარგია. დაყარა. აა. ორი ტუზი. სამი ჯოკერი. აჰა. აჩის სიტყვა? შეხვალ ისტორიაში, რომ ორი ტუზი დაყარე. Call. Call 5000, big blind. Check. Check. Flop. ილოს სიტყვაა. Check. აჩი. 15. 15000 bet. Fold. 15 ბანკი. ილოს სიტყვაა. ახლავე. ხუთი არის ქოლი, 10 მინი რეისი. ხუთია ქოლი, ხო? აჰა. Call. Big blind. Check. 15 პოტი, flop. რაღაც ერთნაირი კარტები მოსდით. აჩის სიტყვაა. და აჩი უფრო იყენებს. კი, ნამდვილად. Check. Check, ილო. Check. Turn. სიტყვა. მე მგონი გავა ეხლა აჩი, ხო? კი, აუცილებლად. 15 bet. დააქოლინებს დავიჯერო ამოვალეც? ვა. Call. River. აჩი. ჰაითი, ვალეთ ჰაითი მოიგებს. თუმცაღა 25. დააყრევინა. კი, აუცილებლად დაყრეს. Fold. ბრავო, ბრავო. რა მასწრო. ბრავო აჩის. აჩი ჰეძაპზე აშკარად ძალიან ძლიერად კი, გამოიყურება. თამაშის ხარჯზე უკვე გაასწრო მე მგონი სტეკებით და თამაშის კარტი ერთნაირი ამოსდით და თამაშის ხარჯზე აჩი უგებს. Call 5000. Big blind check. 15 არის პოტი. Flop. აჩი. რა აჩი? თქვენი სიტყვა. რა აჩი. Big blind. შუთი. Check. Check. Turn. კიდე ჩეკი ვარ. ილო. 10. ამჯერად ილო უტევს. Fold. ანუ ეგ გააჩნია რა რამდენს წამოიგებ. გაიზარდა ბლაინდები 3 6. ანუ მე სამი დავდო? არა, big blind-ი ხარ 6. ვარ? ანუ ჯამში 12 უნდა შემოხვიდე, ანტეს ჩათვლით. ეს 6. ესეც 6. ილოს სიტყვაა. 6-ია ქოლი, 12 მინი რეისი. აჩის კაი კარტი უჭირავს. ილოსთან შედარებით ბევრად. 100. შეგიძლია თქვა. იცი ხო. Fold. იცით თუ არა, სად ჩატარდა ყველაზე გვიან პოკერ ტურნირი დედამიწაზე? ბატონო წამყვანო. მე ხო? აზრით? კი, აჩის სიტყვაა. აჩის სიტყვას. 12-ია მინიმუმ რეიზი. მაშინ ეს 25. ოი ოი 25 ჯამში. უტევს, მაგრად რეიზ. ტუზით, კი ბატონო. ილო? 25 რეიზ. სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ჰედსაპია, რაც მინახავს და ქოლით აპირებს. პოკერის YouTube ლიგაზე. ძალიან გაუჭირდება აქ ილოს. დომინაციაში გულებს ერთს გახსნევ. ხო, არ დომინაციაშია ისევ აჩის კარტი და. Flop. ხო, ესენი ახლა გულები რო ყოფილიყო. Check. All in. აქ. ხო, აქ აჩი კარგ სიტუაციაში იყო რა შედარებით. 56 პოტი. პუზიც და ნებისმიერი აგვაი იგებდა. კი ბატონო. დაიძაბა კი არა და გადამასრა. დროზე გვინდა ეხლა ერთი. რა ვარ? Big blind-ი. ჩაატარე ამ შამანური. 12 ჯამში კი. მესამე. ხო არ მოჭრით? მიდი ილო. და შემეცნების რაღაცა დაგვაწიე რა თან. აი როგორც კი შემეცნებით მერე ნახე შემეცნება. შემეცნების 1 საათი გახდება 1 წუთი. შენი სიტყვაა? 6-ია ქოლი, 12 მინი რეიზ. 15000. თუ ესეც, ანუ სიტყვა არ გითქვამს რა. Fold. საინტერესოა ძალიან. ანუ ისეთი თამაში ვინც ძალიან დაკვირვებული. ხო, მაგრამ სტეკში ძალიან გაასწრო, რაც ცალ-ცალ. გაასწრებდა. 6-ია ქოლი, 12 მინი რეიზ. 28, სულ. 28. Fold. ჩემი საყვარელი მოვიდა. თითქმის. 12. თითქმის ალბათ ვალეტათიანია კი. ილოს სიტყვა? მეც მომწონს ეგ კარტი შუაში რა. 6 არის ქოლი, 12 მინი რეიზ. მოდი ქოლს შევალთ. ქოლ. ჩეკ. თამაში ხართ ორივე. ო, დამისპარაყავს ორივეს. სიტყვა აჩის არის. პოტი არის 18. ჩეკი. ჩეკ, ილო. სამი ყვავი რატო? 20000. 20? All in. All in. რას ამბობ? რა მაგრად რისკავს? მაგრა. Call. Showdown. ქოლიო აქედანაც და არც ერთ ყვავი არ ყავს. ხო არ ღადაო. ეხა მიგებ, ხო? თუ ესე გაგრძელდა ხუთიანი გინდა რა. შენ. Turn. სამიანიც რომ და ყვავი რო გაყოს. River. არაფერიც არა მოვიდა. ბრავო, ბრავო. ილო, მომეცი შენი სტეკი. ორივე მაგრად გარისკა ჩემი. აა. ჩემი დამაპირე. თან სად ბიჭო დამაცხრიანი დამახუთიანი ხო არ ღადაო. მე რა მეგონა, იცი რომ ყვავს ელოდებოდი. მერე რო თქვი რომ სამი ყვავიაო, ცოტა კი იმას ვქენი რა ქვია, მაგრამ ილო, პროექტის შესახებ რო გვითხრა, როგორ მოგეწონათ დღევანდელი დღე? პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ იღებდით მონაწილეობას, როგორ მოგეწონათ დღევანდელი დღე და რას უსურვებდით პროექტს? რომ მომეგო, იცი როგორ დავსხლამდი? მაგრამ ეხა იმას ვიტყვი. მოკლედ იმას ვიტყვი, რომ გაასწორა რა. მართლა, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან აზარტული ვარ ხოლმე და როცა იმ პროცესში ვარ, რაღაცა ასწორებს რა. თუმცა ხო, არ მიყვარს ეხა წაგება ისევე როგორც აქ ჯდომის, რავი, ყველას ალბათ. მაგრამ გაასწორა ძალიან. ასე რომ კიდე თუ იქნება მომავალში მომიწვიეთ რა, მეტი არ გითხრა. მადლობა ილოს. ძალიან დიდი მადლობა, მაგარი თამაშია ჩვენ. ძალიან, ძალიან. ნერვიულო არ მქონდა, მაგრამ მაინც ვინერვიულე, იმიტომ რომ წაგება მეც არ მიყვარს. ეხა როგორ არ უნდა გამოყოლოდი? ხო, არა. აი ტოპ არ მყავდა რა, ანუ შეიძლებოდა, მაგრამ თუმცა შეკავებაც შეიძლება. აზარტი ისეთი რამეა, რომ რაც არ უნდა ვითამაშო ყოველ შემთხვევაში მე ისე ვარ, რომ ვცდილობ, რომ ისე არ წავაგო რა. ეხა ეს რო წამეგო დაუშვათ ყვავით, ისე არ დამწყდებოდა გული, რომ დამით რო წამეგო, ეხა უფრო დამწყდებოდა გული. ხო. იმიტომ რომ წინ ვიყავი და შესაბამისად მანდ რო ეხა პატარა ყვავი ყოლოდა ვთქვათ და ის კიდე რაღაცა ტრაწიანი ყვავი ამოსულიყო და წამეგო გული დამწყდება. ყოფილა ესეთი შემთხვევებიც, რომ შენ ბევრად წინ ხარ, ყველანაირი ვთქვათ, ეს რო ითვლიან ხოლმე, მე ესე კარგად ვერ ვთვლი მაგას, მაგრამ აი პროცენტული ისინი რო შენსკენ არის, მაგრამ კარტიც ისეთი რამეა, რომ ხანდახან შენსკენ არ არის. მიხარია რომ მოვიგე, რაღაცა დონეზე მოვიგე და რა ვიცი, მე ვისიამოვნე ყოველ შემთხვევაში ამ თამაშსაც მხოლოდ იმიტომ ვთამაშობ, რომ რაღაცა სიამოვნება მივიღო, მით უმეტეს ისეთ მეგობრებში, სადაც ეხლა მომიწია თამაში. და რახან მივიღე მონაწილეობა ამ თამაშში, ისიც მიხარია, რომ ფინალში ვითამაშებ. იქაც ალბათ ცოტას ვინერვიულობ, იმიტომ რომ მოგება მინდა. სხვანაირად ვერ ვთამაშობ უბრალოდ. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით და ერთ კვირაში სიურპრიზს შემოგთავაზებთ, კიდევ ერთი მაგედა იქნება. კარგად. ნახვამდის.